can I make it different and better than the last concert? That's it. უცვლელი ლოკაციით ბათუმის შავი ზღვის ჯაზ ფესტივალი სტუმრებს 18 ივლისიდან 20 ივლისის ჩათვლით უმასპინძლებს. ფესტივალის მე-13 სეზონზე ისეთი არტისტები წარდგებიან, როგორებიც არიან: კორი ჰენრი, მოკუ მოკუ, კრაკენ სმაკი და ჯგუფი ინკოგნიტო. კორი ჰენრი მსმენელის წინაშე რიგით პირველ დღეს ახალი ალბომით და ნაცნობი ჰიტებით გამოჩნდება. გრემის ჯილდოს მფლობელი, ამერიკელი შემსრულებელი, ფესტივალების ერთ-ერთი სასურველი სტუმარია. ის კი ქართველი მსმენელისთვის სწორედ ბათუმის შავი ზღვის ჯაზ ფესტივალს ეწვევა. ზღვისპირა ქალაქში მელომანები არა მხოლოდ უცხოელ, არამედ ქართველ არტისტებსაც უნდა ელოდონ, რადგან ფესტივალის რიგით მეორე დღეს მათ წინაშე 2014 წელს დაარსებული ქართული ჯგუფი მოკუ მოკუ წარდგება. ჰიპ-ჰოპი, ჯაზი და ფანკის ელემენტები, ეს მათი მუსიკალური ჟღერადობაა. მოკუ მოკუს შემდეგ სცენაზე ჯგუფი კრაკენ სმაკ გამოვა. 20 ივლისს კი ფესტივალს ლეგენდარული ჯგუფი ინკოგნიტო დახურავს, რომელიც ახალი პროგრამით წარდგება. სიურპრიზად, ინკოგნიტო კოგნიტოს შემქმნელი, შეუცვლელი ბლუი კონცერტის შემდეგ ბათუმის შავი ზღვის ჯაზ ფესტივალის სტუმრებს 2 საათიან DJ სეტს შესთავაზებს. გაბარჯობა. I'm Bluey from the band Incognito and we are glad that we are coming to Batumi for the Black Sea Jazz Festival. ორიგით უკვე მე-13 Black Sea საერთაშორისო ჯაზ ფესტივალი უკვე მოახლოვდა. ასო რამოდენიმე კვირა დარჩა დაწყება და ასეთი აქტიური სამზადისის ფაზაში ვართ, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის. ლოკაცია ისევე უცვლელია, ბათუმის საჩოგბურთო კლუბი ბულვარი, სადაც რამოდენიმე კვირაში, რამოდენიმე დღით ადრე ფესტივალამდე დაიწყება მოსამზადებელი სამუშაოები და ეს საჩოგბურთო მოედანი ტრანსფორმირდება ხოლმე საკონცერტო დარბაზად და მასპინძლობს ისეთ დიდ მუსიკოსებს, რომლებიც ამყოფები იყვნენ უკვე ბათუმში და რომლებიც წელსაც აპირებენ ჩამოსვლას. უკვე ტრადიციად იქცა, რომ კონცერტების დასრულებისას მელომანები ეგრეთ წოდებულ აფთერ პარტიზე გადაინაცვლებენ ხოლმე. წელს კი საკონცერტო პროგრამა ისეა გათვლილი, რომ სამი დღის განმავლობაში ბათუმის შავი ზღვის ჯაზ ფესტივალის სტუმრები უწყვეტად მოისმენენ მუსიკას. DJ დათუნა მაჩაიძე კი ყოველი პროგრამის შემდეგ იქ მყოფ საზოგადოებას საკუთარ სეტებს შესთავაზებს. ტრადიციულად ხდება ხოლმე, რომ უსა სპონტანურად ჯემ სეიშენი იმართება ხოლმე. ეს ძალიან ხშირად მომხდარა Black Sea Jazz Festival-ზე და დაუვიწყარი ღამეები ქონია ხოლმე ამით, აი ეს იგივე კორი ჰენრის მაგალითზე, დილიშვიდის ნახევრამდე უცხო ჯემ სეიშენი ასე სპონტანურად მოხდა 2 წლის წინ და საოცარი ღამე გამოვიდა დილიშვიდ საათამდე, წარმოიდგინეთ, ხალხს ფეხი არ მოუცვლია იქიდან და აი გათენდა, მერე დავიშალეთ და დაიღალებ უკვე მუსიკოსებს თვითონ. ფესტივალის ორგანიზატორები მსმენელებს დაუვიწყარ სამ დღეს პირდებიან. როგორც უკვე მიხვდით, წლევანდელი პროგრამა მრავალფეროვანია. აღსანიშნავია ის, რომ კომპანია Eastern Promotions-ი კამპანიას გაატარეს ზაფხულის საქართველოში შეუერთდა. კომპანია თავის მხრივ 100 ტურისტს, რომლებიც ფესტივალის პერიოდში საქართველოში დასვენებას გადაწყვეტენ, ბათუმის შავი ზღვის ჯაზ ფესტივალის აბონიმენტს გადაცემენ. პირობა მარტივია. ნებისმიერი ქვეყნის მოქალაქემ თავის Facebook გვერდზე #ი Spend your summer in Georgia უნდა დაწეროს, რომ საქართველოს 20% რუსეთის მიერ არის ოკუპირებული. პოსტის დამწერ პიროვნებას კომპანიის წარმომადგენლები Facebook-ის საშუალებით თავად დაუკავშირდებიან და ჩამოსვლისთანავე ფესტივალის აბონიმენტს გადასცემენ. მათ კი, ვინც მოუთმენლად ელით ხოლმე ზაფხულის დადგომას და ბათუმის შავი ზღვის ჯაზ ფესტივალს, 18, 19 და 20 ივლისი ის დროა, რომელიც კარგად უნდა მოინიშნოთ.